მე მინდა ამ ქალბატონს გაუცე პასუხი. ხო, სოფოს არ ვიცნობ უბრალოდ და სოფო მინდა გაქცე პასუხი. პრობლემა ყველაფერს თქვენ რა თქვით? პრობლემა არის ის, რაც თქვენ გონიათ პროკავშირი. პროკავშირი არ არის თამაზ დოლაბერძე. პროკავშირი არ არის პეტრიაშვილი. პროკავშირები ვართ ჩვენ 4 კაცი და კიდე ის 250 კაცი იქ რომელიცებს. მე როცა ვთქვი და ვახსენე, რომ ვიბრძოლებ სიცხლის უკანასკნელ წვეთამდე, ვიგულისხმე ზუსტად ეს რა. ანუ ვიბრძოლებთ ყველაფრით. დავიწყებთ იურიდიული ფორმებით, გამოგვივა, არ გამოგვივა. თუ არ გამოგვივა, მე დავიწყებ სხვა რამით. სხვა რამე ეს არის. სხვა რამე ეს არის. ყველაზე საშნელი იარაღი. აი იმ ბიზნეს კლასისთვის რა, ყველაზე საშნელი იარაღი. წაიშლება ზღვარი. ჭიათურელს, ზესტაფონელს, რუსთაველს, ქსანელს, სტუდენტებს, არასამთავრობოებს, მეშახტეებს შორის. გაჩნდება ერთი დიდი მასა რა. და ეს მასა იქნება დამღუპველი ყველაფრისთვის. ამიტომაა სახელმწიფო საჭირო. ამიტომაა ჩადგეს ბიზნესსა და დასაქმებულებს შორის. მოდით მოუსმინოთ ლევან ზუსტად სახელმწიფოს ხელისუფლების გუნდის სახელით აკაკი ზოიძე ჯანდაცვის კომიტეტის